დახურვაზე მყავს ნანახი რამდენი? ნიგა. მოსულამდე მაგალითი გამახსენდა, რეალური მაგალითი, ერთ-ერთი ქართველი ფეხბურთელი იყო, ძალიან წარმატებული, უბრალოდ არ ვიტყვი სახელდაგვარს, ნაკრების წევრი და ყველაფერი და მოკლედ ტიპიური ქართული ხასიათი ქონდა ესეთი, რომ აი ვარჯიშზე მაინცამაინც გულით არ მიუხაროდა. ჩვენ რო თქვი წევან პარლამენტას თუ არ უნდა პარლამენტში მისვლა, რანაირი პარლამენტარია, ხო? და მოკლედ აღმოჩნდა, რომ მაშინ 90-იან წლებია და ერთ ვარჯიშზე არ მისვლაზე იყო რაღაც $100 ჯარიმა. აი ეგეთი ამბავი იყო. გამა რომ გადათვალა 30 დღე არის, $3000 არაფერი არ არის და ისეთი ხელფასი აქვს იმას. და ეს იმის გამო რომ ის არისო მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ტიპს იმდენად არ უნდა და ფეხბურთის ვარჯიშზე სიარული არ უნდა და ფეხბურთელს. და ჩათვალა რომ 30 დღეს რო არ მივიდე $3000 გადაიხდეს დისემონებით ამ ამბავში. ეგა რა ხდება? იმ ფიზიკურად პრობლემა შეექმნა, გასუხდა. და შესაბამისად ვეღარ გაიქცა ის 100 მეტრი და დასვამ წვნელმა. საქართველოს პარლამენტარების შემთხვევაში ჩვენ ეგეთი თვალნათლივის არ გვაქვს, რომ აი ცნობაზე ტიპი რო არ მიდის, ამის გამო ის ფორმიდან ამოვარდა. არა. აი ვერ წარმომიდგენ ნია რომ მიფიქრია იმაზე როდესმე რომ მე მაგალითად ვიყო წარმომადგენელი პარლამენტში ჩემი ქალაქის როგორ შეიძლება შანსი მოდი სლენგზე ვიტყვი გავმაზო იმის რომ მე ტრიბუნაზე რამე ვთქვა ანუ რა ჯანდაბა მინდა აბა აი წარმოიდგინეთ არის ყველა გაგინებს მაინც ყველა გაგინებს ერთადერთი რაც არის რომ სტაბილური ხელფასი გაქვს 4 წლის განმავლობაში ან მანქანაზე ანუ ამისთვის მიდიხარ და შენ თუ ხარ კარგი პროფესიონალი კიდე ხელფასი ისვენი საქართველოში და უბრალოდ შვიდად იქნები და საჯარო პირი არ იქნება ბედას არ გაგინებს აი უბედურება ამაში არის ანუ მე საზრი მინდა რომ დავინახოთ რა რეალურად ჩვენასაც ლაპარაკობთ ეს არის საქმის არ გაკეთება იმაზე საერთოდ არ ნერვიულობ მართლა მინუსი არ იყოს ვიღაცა უძდელ სიტყვას იტყვის თუ არ იტყვის პრობლემა არის იმაში რომ ჩვენ ვირჩევთ ადამიანებს 4 წლით ჩვენი ბედის გადასაწყვეტა ჯერ იმაში პრობლემა რომ არ ვიცით ოფში რატო ვირჩევთ ანუ ადგილობრივ არჩევნებზე და საპარლამენტო არჩევნებზე ისეთ რაღაცებს პირდებიან რომ უკვე თვალში ნაცავს გვაყრიან რომ წარმოდგენა არ აქვს და მე ვირჩევთ ადამიანს რომელსაც იქ მისვლაც არ უნდა. აი წარმოიდგინე. პრობლემა რა არის იცით? ჩვენ ჯიუტა და არ